რომელიც მადლობას ვუხდი საქართველოს საპატრიარქოს და მის უწმინდესობას მოწვევისა და გულთბილი მიღებისათვის. ივესალმები საქართველოს სომხურ ეკლესიას, ივესალმები ეზიდთა თემს, ივესალმები ებრაულ თემს, ივესალმები კათოლიკურ ეკლესიას, ივესალმები მუსლიმთა სამართლოს, მუსლიმ თემს, ივესალმები ევანგელურ პროტესტანტულ ეკლესიას, ივესალმები გერმანულ ეკლესიას, ლუთერულ ეკლესიას და ყველა წარმოდგენილს არიან ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად და დღევანდელი დღის თქვენ უწმინდესობა თქვენთან ერთად და ერთობით, რასაც ქვია საქართველოში ტოლერანტობის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებით. ტოლერანტობა შემწყნარებლობა განსხვავებისადმი პატივისცემა ჩვენი ისტორიისა და კულტურის ნაწილია. მე მინდა ყველას მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისათვის, თქვენი თბილი სიტყვებისათვის და განსაკუთრებით მე მინდა მადლობა მოახსენო ბატონ ზაზას, რომელიც ყველაფერს აჯობებს იმისათვის, რომ შიდობიანი ურთიერთობა იყოს სხვადასხვა რელიგიებს შორის. მეგობრები, რაც რომ არსებობს რელიგიათა შორის ასეთი შეხვედრებით, ეს ყველაფერი იქნება ამოფრილი, იქნება რა თქმა უნდა გადაწყვეტილი და აღარ იქნება პრობლემები, რაც არსებობს პატარ-პატარა პრობლემები. საქართველო ოდითგანვე იყო ტოლერანტი და ამას ჩვენ ვეცდებით, რომ გავაგრძელოთ ეს ტოლერანტური დღე, ტოლერანტობის დღე და აღნიშნოთ, რა თქმა უნდა, მომავალში სხვადასხვა კონფესიებთან. გადაწყვეტილება იყო ძირითადად ეს, რომ ყოველწლიურად შეიძლება მოხდეს გადანაცვლება სხვადასხვა რელიგიებში ამ დღის აღნიშვნა. დღეს მსოფლიოში ტოლერანტობის დღეა და არ მიკვირს, რომ საქართველო ეპიცენტრია სწორედ აი ამ ტოლერანტობის. მე როგორც ქართველი ებრაელი ადამიანი ბედნიერი ვარ, რომ საქართველომ კიდევ ერთხელ გადაიხადა ქართველთა და ებრაელთა შორის მეგობრობის საიუბილეო დღე. ეს იყო 26 საუკუნოვანი მეგობრობის. მე ვიყავი სამთავრობო კომისიის თანათავმჯდომარე და ვიყავი ყველაზე ბედნიერი, მაგრამ დღეს იყო შეხვედრა ყველა ეთნოსის წარმომადგენლებს შორის, იყო მშვიდობიანი საუბარი, იყო გენიალური დიალოგი, მაგრამ ყველაფერი ეს მიმართული იყო პატრიარქის მიმართ, იმ ადამიანის მიმართ, ვინც უკანასკნელი წლების განმავლობაში მართლაც უფრო მეტად განამტკიცა ტოლერანტობის აი ეს გრძნობა საქართველოს. მონაწილეობა დღეს მიიღო, ესწრებოდა აღნიშნულ ღონისძიებას საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, ესწრებოდა ებრაული თემი, ესწრებოდა ლუთერული ეკლესია, ესწრებოდა იეზიდთა თემი, ესწრებოდა სომხური ეკლესია, ესწრებოდა ევანგელურ პროტესტანტული ეკლესია, იყვნენ მუსლიმი თემის წარმომადგენლები, აბსოლუტურად ყველა რელიგია იყო წარმოდგენილი ბაპტისტური ეკლესიის გარდა. დღეს მოგესალმებით, რა დღეს არის, 16 ნოემბერია, ტოლერანტობის საერთაშორისო დღე. მართალი ეს იუნესკოს ეგიდით დაფუძნდა და შეიქმნა აღნიშნული დღე 1995-ში, თუ არ ვცდები, მაგრამ ისტორიულად საქართველოს ერთად გამოირჩეოდა ყოველთვის ტოლერანტობით თავისი შემწყნარებლობით და დამოუკიდებლობით, როგორც ეთნიკური კუთხით, ასევე რელიგიურიში და აი ამის დემონსტრაციები განხორციელდა დღეს საჯარო სივრცეში. საქართველოს საპატრიარქოში მოხდა შეხვედრა, რა თქმა უნდა ინიციატორი იყო რელიგიისა და სახელმწიფო სააგენტო და დღეს მოხდა დემონსტრაციები ერთის ხრივ რელიგიათა შორის დიალოგის კუთხით, რათა მათ შორის არსებობდა ჭიდრო თანამშრომლობა დომინანტ რელიგიასა და ამ შემთხვევაში უმცირესობებს შორის და მეორის ხრივ სახელმწიფოს ხრიდან ჩართულობა რელიგიის სააგენტოს სახით, რათა პირდაპირი კომუნიკაცია და დიალოგი არსებობდეს სახელმწიფო და რელიგიებს შორის. აი ამის დემონსტრაცია მოხდა საჯარო და ეს არის ის, რითაც მერწმუნეთ ბევრი ქვეყანა ვერ დაიტრაბახებს და რითაც გამორჩეულები ყოველთვის ვიყავით, ვარ და მომავალშიც ვიქნებით ქართველები.